ეს არის Osopros ფირმის ტელეფონის სამაგრი, რომელიც გამოვიწერე ტაობაოდან. ამ კომპანიას აქვს ძალიან მრავალფეროვანი არჩევანი მსგავსი პროდუქტების, ძირითადად კამერების და ტელეფონების სამაგრი, ჰოლდერები, რომელიც სხვადასხვა ტრანსპორტზე მაგრდება. ეს დაჯდა დაახლოებით 100 ლარი თავის ტრანსპორტირებით. მე მჭირდება იმიტომ, რომ დავამაგრო ტელეფონი და გამოვიყენო GPS-ი ისეთ ადგილებში სამოგზაუროდ, სადაც მაგალითად არ ვიცი გზა როგორ მივიდე და სხვანაირად შეუძლებელია რომ ტელეფონი გამოიყენო მოძრაობის დროს. ვნახოთ, იმედია მომეწონება და დავრჩები კმაყოფილი და რაც მთავარია, იქნება უსაფრთხო და გამოსადეგი ჩემი ტელეფონისთვის.